პარლამენტის ადამიანის უფლებათა დაცვის კომიტეტში ანტიდისკრიმინაციული კანონის განხილვა ხმაურის ფონზე წარიმართა. სასულიერო პირებმა და არასაპარლამენტო ოპოზიციის წარმომადგენლებმა, რომლებიც განხილვას ესწრებოდნენ, სხდომა პროტესტის ნიშნად დატოვეს. ისინი კანონპროექტის განხილვის გადავადებას ითხოვდნენ. ჯონდი ბაღათურიამ პარლამენტის წევრებს განუცხადა, რომ ისინი დაშინებული არიან. დეკანოს დავით ლასურაშვილის თქმით კი დეპუტატები დირექტივებს ბიძინა ივანიშვილისა და შტეფან ფულესგან არ უნდა იღებდნენ. არ გაიზიან. ეს დღევანდელ ხელისუფლებას არ წარადგენა რა. აშკარაა, რომ დეპუტატები განცდიან ზეწოლას, არიან დაშინებულები. მიუხედავად იმისა, რომ ცნობიერები ისინი გეთახმებია შინაგანად, ამაში სრულიად დარწმუნებული ვარ, დეპუტატები არის მენენ ჩვენს აზრზე, მთლიანად არიან გადახრილი LGBT საზოგადოებრივი უფლებების არაადეკვატურად დასაცავად. ანუ რეალურად ეს კი არ არის მათ უფლებების დაცვა, ეს არის უმრავლესობის უფლებების შელახვა. როგორც ჩანს, კრება დარჩა მხიარულის პრინციპით მუშაობს საკომიტეტო მოსმენა. ისინი თვითონ კი გვისმენენ, მაგრამ არაფრის მიღებას არ აპირებენ. ჩვენ ვამბობთ, რომ ამ კანონის მიღება არ შეიძლება, ის უნდა გადაიდოს და აუცილებლად უნდა მოხდეს კომუნიკაცია სასულიერო პირებთან, იურისტებთან და ასე შემდეგ. მაგრამ არამც და არამც ამის მოსმენაც კი არ უნდა. იმ სიბილწის დაკანონება და ეს ნამდვილად ლეგალიზაცია სიბილწისა, ამ სიბილწის ლეგალიზაციაში ჩვენ არანაირ წელს ვერ დავიდებთ. ყველაფერზე ფაქტიურად ტყუილით პასუხობდნენ, რომ ისე თქვა, ეს არ მოიცავს დისკრიმინაციას, ეს არ მოიცავს დისკრიმინაციას. ეხლა დიდხანს ტყუილის მოსმენა ძალიან ძნელია და ამიტომ ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ ამ ტყუილისთვის აღარ მოგვესმინა და ესე პროტესტის ნიშნად დაგვეტოვა სხდომა. კომიტეტის სხდომა დატოვა უმრავლესობის წევრმა თამარ კორძაიამაც. მისი თქმით, ის რაც დარბაზში ხდებოდა, პარლამენტზე ძალადობა იყო. ნითხოთ ჩემს დასჯას პირდაპირ, ან თქვენ რომ არა ეს ასე იყო, პასუხი რატო არ მომთხოვეთ, ამის მოთხოვნა იყო. თუ თქვენ ამ დარბაზში ჩემი ყოფნა გაღიზიანებთ, მე ამ დარბაზს დავტოვებთ თქვენი სიმშვიდისის, მაგრამ ის რაც აქ ტრიალებს, ეს არის ძალადობა პარლამენტზე, რაც ჩემთვის როგორც პარლამენტის წევრისთვის მიუღებელია. თურმე თუ მათ არ მოწონო, ეკლესიაში სიარული არ შემიძლია. სასულიერო პირების მიერ კომიტეტის სხდომის დატოვების შემდეგ არასამთავრობო ორგანიზაციებმა და მთავრობის საპარლამენტო მდივანმა კანონპროექტი მუხლობრივად განიხილეს. არასაპარლამენტო ოპოზიციის წევრმა ჯონდი ბაღათურიამ კანონიდან სიტყვების სექსუალური ორიენტაცია და გენდერული იდენტობა ამოღება მოითხოვა. ტერმინებს კანონიდან სავარაუდოდ არ ამოიღებენ. საპარლამენტო უმრავლესობამ პატრიარქის მოწოდების მიუხედავად კანონპროექტზე მსჯელობა განაგრძო. მე პირადად გქონდა საუბარი მასთან. აუხსენით, რომ საკითხის განხილვა დაწყებული არის უკვე და ეს პროცესი გულისხმობს ამ განხილვის დროს სწორად განმარტებას, მართებულად განმარტებას საკითხების. განხილვის პროცესში საპატრიარქომ გამოთქვა მსაჯულთან, რომ ჩაერთვებიან, ჩვენ გვექნება შესაძლებლობა მივცეთ მოსაზრებების გამოთქმის საშუალება და უნდა განმარტოთ კანონმდებელი და ავტორი, რას გულისხმობს ამ პროექტში. იმისთვის, რომ სწორად გაიგო საზოგადოებამ დღეს პარლამენტი რაზე მსჯელობს, თხოვნა იქნებოდა, იქნებ კიდევ დეტალურად გავიაროთ. ემუქრებათ თუ არა საბავშვო ბაღში ბავშვებს, მაგალითად სექსუალური ძალადობა ვინმე პედოფილებისგან. ამ კანონში რაიმე მსგავსი თუ იკითხება, ძალიან გთხოვთ, მე ძალიან მინდა, რომ ეს დეტალურად მოვისმინო მთავრობის წარმომადგენლის. არც ერთ შემთხვევაში სიტყვას ვიძლევი, რომ ნეკროფილია იქნება, პედოფილია იქნება თუ აქვია მას ჰომოსექსუალიზმი იქნება, ამის პროპაგანდას აღლუმებს და ამის დამკვიდრებასა თუ ამის განვითარებას ასაკვირველია, მე მხარს არ დაუჭერ. მაგრამ აქ ლაპარაკია ჩვეულებრივ იმაზე, რომ თუ ვინმეს არ ვერჩი და თავზე არ ვესხმით, ეს იმ ხალხ არერთი წუთი დამამთავრებინეთ. ეხლა რა პასუხი მეც ამაგ ბეჩემილი პასუხი გაგცეთ, ხო არ შემოდივარ თქვენ და კონფლიქტში ტრად ნუ დამსახავთ კაცო. საპარლამენტო უმცირესობის შეფასებით ის მაგალითები, რომლებიც განხილვაზე მოყავთ, დაპირისპირებას კიდევ უფრო აღრმავებს. არ მგონია, რომ ყველა მაგალითი, რომელიც აქ შეხერდა, იყოს სწორი. როდესაც საუბრობთ იმაზე, რომ აი დღეს დილით თურმე თბილისში იყო ესეთი შემთხვევა, რომ ახალგაზრდა ბიჭის გაუპატიურებას, არა, ვამბობ და ხსნი, რატო არ არის სწორი. უკაცრავად უნდა თქვათ ეს. ასეთი შედარებების მოყვანა ამ კანონპროექტთან მიმართებაში, LGBT საზოგადოებასთან მიმართებაში არასწორია ჩემი აზრით, არანაკლებ დანაშაული იქნებოდა
იმ ბიჭის მაგივრად რო ყოფილიყო გოგო და რო არ ყოფილიყო თქვათ ევროპელები და ყოფილიყო ძალადობას ყველა შემთხვევაში უნდა მოხვეს სასჯელი ძალადობას გამართლება არ აქვს სახალხო დამცველისა და არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლები ანტიდისკრიმინაციულ კანონში სანქციების გათვალისწინებას ითხოვენ. მათი შეფასებით, წინააღმდეგ შემთხვევაში კანონი არაეფექტური იქნება. მთავრობის საპარლამენტო მდივნის განცხადებით, კანონი პარლამენტმა პირველი მოსმენით უკვე მიიღო და მისი დარღვევის შემთხვევაში სანქციად ჯარიმის დაწესება გამორიცხულია. ჩვენ ვფიქრობთ რომ იმისთვის რომ ანტიდისკრიმინაციული კანონმდებლობა ეფექტური იყოს, სახალხო დამცველს უნდა ჰქონდეს სასამართლოს გზით დამღვევი პირის დაჯარიმების უფლებამოსება მას შემდეგ რაც სახალხო დამცველის რეკომენდაციას არ შეასრულებს ესა თუ ის პირი ანუ პირი ვინც სავარაუდოდ დაარღვია პირის უფლება ასევე ვფიქრობთ რომ კერძო სუბიექტებთან მიმართებაში სახალხო დამცველის უფლებამოსილება სრულად უნდა გავრცელდეს რაც ნიშნავს იმას რომ ამ წუთასაცი თვალისწინებს კანონ პროექტი გარკვეულწილად კერძო პირებთან მიმართებაში სახალხო დამცველის მანდატის არსებობას მაგრამ გამორჩენილი არის ცალკეულ მუხლებში ამ უფლებამოსილის დეტალურად უფლებამოსილების დეტალურად გაწერა. ჩვენ დავინახეთ ის წინააღმდეგობა, რომელიც ეკლესიის მხრიდან ამ კანონთან დაკავშირებით არსებობდა. ამიტომ დღეს საქართველოს სახელმწიფოს წინაშე დგას გამოწვევა თუ რამდენად შეძლებს ის თქვათ ეს წინააღმდეგობა დაძლიოს და მისი როგორც სეკულარული და დემოკრატიული სახელმწიფოს ინტერესი გაატაროს. არსებული ვერსია ანტიდისკრიმინაციული კანონმდებლობის არ არის ეფექტური და მნიშვნელოვანია სასამართლოს გზით დაჯარიმების მექანიზმის ამუშავება, რადგან სხვა შემთხვევაში არსებული ვერსია კანონისა არ შეუწყობს дискриминациястан эффектური ბრძოლის პროცესს. ეს არის პირველი მოსმენი საკითხი, პრინციპი, იქნება თუ არა სანქციის ქვეშ ის ქმედებები, რომელიც дискриминаციას შეეხება. პირველი მოსმენით მიღებულია კანონ პროექტი, რომელმაც აღნიშნული პრინციპი არ გაითვალისწინა. შესაბამისად, სანქციების შემოღება მეორე მოსმენაზე გამორიცხულია, რადგან იგი როგორც საკანონმდებლო მუშაობის პრინციპს ეწინააღმდეგება მეორე მოსმენაზე არ ხდება აღნიშნული სახის ცვლილებების განხორციელება ეწინააღმდეგება იმ შინაარს რომელიც პირველი მოსმენით იქნა წარმოდგენილი მთავრობის მიერ პარლამენტში. ანტიდისკრიმინაციული კანონის განხილვის პარალელურად პარლამენტთან აქცია გაიმართა. მართლმადიდებელ მშობელთა კავშირის წევრებმა პატრიარქის განცხადების აღსრულება და კანონ პროექტის მოსმენის შეჩერება მოითხოვეს. ნებისმიერი ნორმალური ქართველისთვის და თუნდაც არაქართველი ადამიანისთვის ყოველად დაუშვებელია იმ კანონის მიღება, რასაც აპირებს სამწუხაროდ ჩვენი საკანონმდებლო ორგანო. ფაქტობრივად ხდება მამათმავლობის და სოდომური ცოდვის დაკანონება და პროპაგანდის ხელშეწყობა. საქართველოს პარლამენტარიზმში ყველაზე სამარცხვინო პროცესი, როდესაც 109-ის წინააღმდეგ დაიწერა ტაბლოზე. ეს არის ფაქტიურად კაპიტულაცია ქართული ერის სახელით მოცული ქართული ოცნების რომელშიც ძალიან აქტიურობს რესპუბლიკური პარტია და ფაქტიურად ეს არის კოჰაბიტაციის ის სამარცხვინო შედეგი და დღეს ფაქტიურად ჩვენ ვხედავთ მამათმავლობის დაკანონების მცდელობას. პარლამენტმა ანტიდისკრიმინაციულ კანონს კენჭი პირველი მოსმენით 17 აპრილს უკვე უყარა. ასათი მომხრე არც ერთი წინაამდეგი. ასეთი იყო კენჭისყრის შედეგი. საზოგადოებრივი მაუწყებლის ბორდის ის წევრები, რომლების თანამდებობაზე საკონსტიტუციო სასამართლომ აღადგინა მონიტორინგის საბჭოში დასაქმდებიან. მონიტორინგის საბჭო კი პარლამენტის მიერ არჩეული სამეთვალყურეო საბჭოს მუშაობას შეისწავლის. პარლამენტში მაუწყებლობის შესახებ კანონ პროექტი უკვე შევიდა. საპარლამენტო უმრავლესობაში ამ საკანონმდებლო ცვლილებას იმით ხსნიან, რომ არჩეულმა ბორდმა მუშაობა და დაგეგმილი რეფორმების გატარება დაიწყოს. მათ ექნებათ ესეთი სარეკომენდაციო ხასიათის ფუნქციები და ახლად არჩეული საბჭო, რომელიც უკვე 7 კაცს აღწევს, შეუდგება მუშაობას. ეს არის გამოსავალი, ერთ-ერთი ესეთი გამოსავალი იმ ვაკუუმიდან, რომელიც იყო შექმნილი საზოგადოებრივ მაუწყებლობაში. საპარლამენტო უმცირესობის შეფასებით კანონში შესატანი ცვლილებები საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილებას ეწინააღმდეგება. უმრავლესობა აგრძელებს საზოგადოებრივ მაუწყებლობთან არამხოლოდ არასწორებ პოლიტიკას, რომელიც მდგომარეობს იმაში, რომ ის უნდა იქნას აუცილებლად დაქვემდებარებული, მისი დამოუკიდებლობა იქნას შელახული, არამედ არაეფექტურს, იმიტომ რომ აი ამ გზამ არაერთხელ მიგვიყვანა ვაკუუმამდე და გრძელდება ის მდგომარეობა, რომ დღემდე საზოგადოებრივ მაუწყებლობაზე არ ხორციელდება საზოგადოებრივი ზედამხედველობა.
საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილებასთან შეუსაბამობაზე საუბრობს საზოგადოებრივი მაუწყებლის სამეურვეო საბჭოს ხელმძღვანელიც. ემზარ გოგუაძის თქმით, ბორდის წევრები პარლამენტარების ინიციატივას ყველა შესაძლო საშუალებით შეეწინააღმდეგებიან. დასტურდება, რომ ადამიანები ამ შემთხვევაში დეპუტატები იგულისხმებიან, ადეკვატურად ვერ აღიქვამენ კანონებს, არ აქვთ სწორი დამოკიდებულება კანონებთან, არ აქვთ გააზრებული, რას ნიშნავს საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილება და როგორ უნდა მოხდეს მისი აღსრულება. პარლამენტი მაუწყებლობის შესახებ კანონში შესატან ცვლილებებს ხვალ დაჩქარებული წესით განიხილავს. თბილისის საკრებულოში შესაძლოა ფრაქცია ქართული ოცნება თბილისელები დაიშალოს. ფრაქციის წევრი კახა ფირუაშვილი თავმჯდომარის გულიკო ზუმბაძისგან ეგრეთ წოდებულ ხრუშოვკებზე გაკეთებული განცხადების განმარტებას ითხოვს. ზუმბაძემ გუშინ საკრებულოს თავმჯდომარე თაღლითურ გარიგებაში დაადანაშაულა. მე საჯაროდ მოვითხოვ მისგან დღის განმავლობაში გააკეთოს განცხადება იმის თაობაზე, თუ რა იგულისხმა მან კორუფციულ გარიგებაში, რა იგულისხმა მან თაღლითობაში, წინააღმდეგ შემთხვევაში მე დავტოვებ აღნიშნულ ფრაქციას. გულიკო ზუმბაძემ თანაგუნდელის ბრალდებებს უპასუხა. მისი განცხადებით საკრებულოს უმრავლესობაში კრიზისია და შესაძლოა თავმჯდომარის იმპიჩმენტის საკითხიც დადგეს. ფრაქციობა მომცემს და მათ მომცემდა მეც თავისუფლებას, თუმცა ვფიქრობ, რომ ეხლა არ არის ამის დრო, ვინაიდან საკრებულოში უმრავლესობის სერიოზული კრიზისია და არც იმას გამორიცხავ, რომ თუნდაც თავმჯდომარის იმპიჩმენტის საკითხიც დადგეს და კიდევ ახალი უმრავლესობა შეიქმნას არჩევნებამდე ორი თვით ადრე. თვითმმართველობის არჩევნებამდე ორი თვით ადრე საკრებულოს თავმჯდომარის გადაყენებაში მონაწილეობას არ მიიღებს უმცირესობა. იურიდიული კომისიის თავმჯდომარემ დღეს ის პროცედურები განმარტა, რომელიც ირაკლი შიხიაშვილის გადაყენებისთვის იქნება საჭირო. ნაციონალურ მოძრაობას თავის დროზე არ მიუღია მონაწილეობა ამ საკითხზე, არც განხილვაში, თვითონ ეკლექტურმა უმრავლესობამ მიიღო გადაწყვეტილება და აირჩიეს ირაკლი შიხიაშვილი საკრებულოს თავმჯდომარედ. შესაბამისად, დღესაც იგივე პოზიციაზე ვარ, ჩვენ არ ვაპირებთ სკამებისთვის ბრძოლას და ამ საკითხის განხილვაში ნაციონალური მოძრაობა მონაწილეობას არ მიიღებს. როგორც ასეთ იმპიჩმენტს არც თბილისის შესახებ კანონი და არც საკრებულოს რეგლამენტი არ ითვალისწინებს. ერთადერთი არის, რომ სამართლებრივად საკრებულოს უმრავლესობის 1/3 აქვს შესაძლებლობა დააყენოს საკითხი საკრებულოს თავმჯდომარის გადარჩევასთან დაკავშირებით. დამოუკიდებელი დეპუტატები მოახლოებული არჩევნების გამო საკრებულოს თავმჯდომარის გადაყენების აუცილებლობას ვერ ხედავენ. შეიძლება ვერ მუშაობს თლად გადასარევად საკრებულო, მაგრამ კრიზისს რაიმე განსაკუთრებულს ნამდვილად ვერ დავარქმევ შექმნილ სიტუაციას და საერთოდ მიმაჩნია არასერიოზულად არჩევნებამდე 45 დღით ადრე თუ 29 ადრე საკრებულოს თავმჯდომარის იმპიჩმენტი დაისვას საკრებულოში შექმნილი მიზეზების გამო. არა, ეს არის პოლიტიკური პრობლემა, რომელიც არსებობს კოალიცია ქართულ ოცნებაში. თბილისის საკრებულოს თავმჯდომარემ ეგრეთ წოდებული ხრუშოვკების დემონტაჟთან დაკავშირებით არაბ ინვესტორთან მემორანდუმი 10 მარტს გააფორმა, რომლის მიხედვითაც თბილისში 60-იან წლებში აშენებული საცხოვრებელი სახლების ნაცვლად ახალი კორპუსები უნდა აშენებულიყო. ირაკლი შიხიაშვილი თანაგუნდელებმა ერთპიროვნული გადაწყვეტილების მიღებაში დაადანაშაულეს. ეკონომისტებმა კი მემორანდუმი თაღლითურ სქემას შეადარეს. მოგვიანებით თავად საკრებულოს თავმჯდომარემ განაცხადა, რომ არაბ ინვესტორთან გაფორმებული მემორანდუმი მისი სურვილების დეკლარირება იყო. შალვა თათუხაშვილის ოჯახის წევრებმა ერთთვიანი პაუზის შემდეგ პროკურატურასთან აქცია გამართეს. მათ თათუხაშვილის დაკითხვის სრული ჩანაწერის გადაცემა მოითხოვეს. თათუხაშვილის ოჯახის წევრები საქმის გადაკვალიფიცირებასაც ითხოვენ და ამბობენ, რომ გამოძიება მკვლელობის მუხლით უნდა გაგრძელდეს. ისინი მის სიკვდილში პროკურატურას ადანაშაულებენ და ამბობენ, რომ შალვა თათუხაშვილი ორმა გამომძიებელმა გაიტაცა და კონსპირაციულ ბინაში აწამებდა. საქმე აღინიშნა მკვლელობის მუხლით, არა როგორც თვითმკვლელობის მუხლით და რაღაც გულის გახეთით, რახან ჩემით მაწამეს ზენლაშვილმა და გილაურმა და იმის გამოარი ადამიანი დღეს რო აღარა ყავს და მეორე ვითხოვთ, რომ პროკურატურიდან ოჯახს გადმოგცენ სრული ჩანაწერი, სრული ვერსია დაკითხვიდეთ დღიდან შეყვანიდან გამოყვანამდე, არა რაღაც მაიმუნობა, 4 წუთ ნახევრიანი რაღაც მაიმუნობა, როცა ადამიანი ხავდა თელი
ერთთვის მანძილზე. შეუძლებელია პროკურატურამ გამოიძიოს სამართლიანად და ობიექტურად ის საქმე, რომელშიც თვითონ არის დამნაშავე. დიახ, პროკურატურამ საქართველოს ხელისუფლებამ გაიტაცა ადამიანი, აწამა და მოკლა ეს ადამიანი. აქედან გამომდინარე, ოჯახი, მისი მეგობრები, ახლობლები, ჩვენ ყველანი სრულ უნდობლობას უცხადებთ პროკურატურას, აქ შევიკრიბეთ იმისთვის, რომ დავაფიქსიროთ ჩვენი პოზიცია, რომ ჩვენ არ ვენდობთ პროკურატურას ამ საქმის გამოძიებაში ერთი მხრივ და მეორე მხრივ ჩვენ მათვლით კვლელებად. შინაგან საქმეთა სამინისტროს კონსტიტუციური უსაფრთხოების დეპარტამენტის ყოფილი თანამშრომელი შალვა თათუხაშვილი 2014 წლის 24 თებერვალს ეგრეთ წოდებული ნავთლუღის სპეცოპერაციის საქმეზე მოწმის სახით დაიგითხა. მას შემდეგ თათუხაშვილის ადგილსამყოფელი უცნობი იყო. მოგვიანებით კი ადვოკატმა მისი უეცარი სიკვდილის შესახებ ინფორმაცია გაავრცელა. შალვა თათუხაშვილი ეგრეთ წოდებული ნავთლუღის საქმის მთავარი მოწმე იყო. ნავთლუღის საქმეში ბრალი კონსტიტუციური უსაფრთხოების დეპარტამენტის ყოფილი უფროს დათა ახალაიას აქვს წაყენებული. იაშვილის ბავშვთა რესპუბლიკურ კლინიკაში დაპირისპირება გარდაცვლილი ბავშვის ოჯახის წევრებსა და ექიმებს შორის მოხდა. ჩხუბი მას შემდეგ დაიწყო, რაც გარდაცვლილის ბაბუამ ექიმს ცემა. კლინიკის თანამშრომლებმა კი ამის გამო აქცია გამართეს. ერთი წლის ბავშვი იაშვილის კლინიკაში პარასკევს გარდაიცვალა. ექიმები ამბობენ, რომ მას ფილტვების თანდაყოლილი პათოლოგიური დაავადება ჰქონდა, თუმცა ოჯახის წევრები მათ არ ეთანხმებიან. ოჯახის წევრებს მისცა ესეთი დაპირება. ერთი წლის თავი მომაჭერით. მე თუ თქვენ გაძლევთ იმის პირობას, რომ ერთი წლის შემდეგ ეს ბავშვი კარგად იქნება და არანაირი პრობლემა არ ექნებაო, მაგრამ წლის და ორი თვის ბავშვი გამოგვეცალა ხელიდან. ბავშვი ფილტვების ანთება დაემართა, ტვინი შეუშვებდა, ფილტვები შეუშვებდა და ბოლოს უკვე, როდესაც საშველი აღარ იყო, არ ვიცი ღმერთის ნებაო. რა იყო ღმერთის ნება? მანამდე ფორმა ასი რომ მოეცა და გაეშვათ ბავშვი და გვეშველა? არაერთხელ იქნა თავაზებული პაციენტის გადაყვანა მომხდარიყო საზღვარგარეთ. მე არ ვიცი რა იყო შემაკავებელი ფაქტორი, მაგრამ ეს თავიდანვე მუდმივად მუსირებდა, რომ შეეძლო მას პაციენტი გადაეყვანა საზღვარგარეთ სამკურნალოდ. ჯანდაცვის მინისტრის განცხადებით, იაშვილის ბავშვთა კლინიკურ საავადმყოფოში მომხდარ შემთხვევას შესაბამისი უწყებები შეისწავლიან. ეს არ შეიძლება რომ გაგზელდეს არანაირად, არც ერთი ლოგიკით. თუ ექიმმა რაღაც საექიმო შესტომა დაუშვა, ან გუგრილობა ჩაედინა, ამისთვის არსებობს კომპეტენტური ორგანო, რომელსაც ამას განიხილავს და კანონის ფარგლებში გამოიტანს გადაწყვეტილებას და ეს უნდა გააკეთოს კანონმა. თუმცა ამავე დროს ძნელია ადამიანს, როცა ოჯახის წევრი გარდაეცვლება, მით უმეტეს ბავშვი, რომ მისგან მოითხოვო მაღალი დონის რაციონალობა. თბილისის განვითარების ფონდიდან თანხების მითვისების საქმეზე გიგი უგულავას და მერიის სხვა თანამშრომლების საქმის განხილვა გადაიდო. მხარეებმა პროცესზე მხოლოდ შუამდგომლობების წარდგენა შეძლეს. ბრალდების მხარის შუამდგომლობა ადვოკატების გიგა ძნელაძის და ელენე ლაზარეიშვილის აცილებას წარმოადგენდა. მათი თქმით, ადვოკატები იმ მოწმეებს იცავდნენ, რომლებიც ბრალდების მხარემ უნდა დაკითხოს, თუმცა მოსამართლემ ეს შუამდგომლობა არ დააკმაყოფილა. მოსამართლის გადაწყვეტილებით საქმის განხილვა 14 მაისს გაგრძელდება. ბრალდების მხარემ დააყენა შუამდგომლობა ადვოკატების აცილებასთან დაკავშირებით იმ მოტივით, რომ აღნიშნული ადვოკატები იცავენ ასევე ბრალდების მხარის მოწმის ინტერესებსაც. მიგვაჩნია, რომ ეს არის პროცესუალური დარღვევა და ამ დასაკუთრებით მოთხოვეთ შუამდგომლობით სასამართლოს, რომ მოეხდინა მათი აცილება. სასამართლო მიიჩნია, რომ არ დაგვიკმაყოფილა შუამდგომლობა, არ ვეთანხმებით, მაგრამ მიგვაჩნია, რომ პატივიცემთ უნდა სასამართლოს გადაწყვეტილებას. ძალიან სამწუხაროა, რომ ბრალდება ირჩევს ასეთ გზას და ნაცვლად იმისა, რომ შეჯიბრებითობის პრინციპის დაცვით მხარეთა თანასწორობის პირობებში მათ დაამტკიცონ თუ რამის დაამტკიცებას აპირებენ, ისინი ცდილობენ რაღაც სამართლებრივი მაქინაციების გზით ადვოკატების აცილებას კონკრეტული სისხლის ამით საქმიდან. რა თქმა უნდა, ეს პოზიცია გაიზიარა სასამართლომ და ყოველგვარი სამართლებრივი საფრთხის გარეშე უარი უთხრა ამ შემთხვევაში დაკმაყოფილებაზე. ძალიან კარგად იცის გაბიტაშვილმაც და შოთაძემ, რომ სისხლის სამართლის საქმე აქვს ჩადერილი. ეს საქმე, რომელიც დღეს სასამართლოშია, ვერ დამთავრდება, თუ მათი სისხლის სამართლის პასუხისგებლობის საკითხი არ დადგება. იმიტომ რომ მათ მოახდინეს უკანონო დაკავება 23 პირის, რომელიც არის დადასტურებული სასამართლოს მიერ. ადვოკატის აცილებაც სწორედ ამასთან იყო დაკავშირებული, იმიტომ რომ ეს ადვოკატი საწყის ეტაპიდან მოყვებოდა ამ საქმეს და ფაქტობრივად არის პირდაპირი მოწმე იმისა, როგორ ხდებოდა ამ საქმის შეკერვა.
შიდა ქართლში გუშინ გატაცებული პირების ადგილსამყოფელი ანდრომდე უცნობია. ბესიკ გელაშვილი და გიორგი ხარაზიშვილი იმ დროს დააკავეს, როდესაც ისინი ქართული მხარის მიერ კონტროლირებად სოფელ თორჩანას ტერიტორიაზე ჯონჯოლის საგრეფად იმყოფებოდნენ. საქართველოს მოქალაქეების გახშირებულ დაკავებებს ამერიკის ელჩი გამოეხმაურა. რიჩარდ ნორლანდმა საერთაშორისო თანამეგობრობის თანადგომა კიდევ ერთხელ დააფიქსირა. Ნამდვილად ძალიან ცუდი ტენდენციაა, რადგან რამდენიმე ადამიანი დააკავეს ადმინისტრაციულ საზღვარზე. Იყო შემთხვევები, როცა შედარებით მალე მოხდა ადამიანების გათავისუფლება, მაგრამ ეს არის ისეთი რამ, რაც კიდევ ერთხელ გვახსენებს, რამდენად დიდი ნეგატიური გავლენა აქვს ადამიანების ყოველდღიურ ცხოვრებაზე საქართველოს ტერიტორიის უკანონო ოკუპაციას. საერთაშორისო თანამეგობრობა საქართველოს მხარში უდგას, დაამახვილებს ყურადღებას ასეთ ფაქტებზე და ხელს უწყობს ქვეყანას, რომ მოხდეს საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის და სუვერენიტეტის საღდგენა. უკრაინის ქალაქ ლუგანსკში პრორუსმა აქტივისტებმა საოლქო ადმინისტრაციის შენობა შტურმით აიღეს და ადმინისტრაციის თავზე რუსეთის დროშა აღმართეს. მათ შენობის კარები და პირველი სართულის ფანჯრები ჩაამსხვრიეს და შენობაში ისე შეაღწიეს. ლუგანსკის უშიშროების სამსახურის შენობა კი შეიარაღებულ პირებს 6 აპრილიდან ჰქონდათ დაკავებული. Ქალაქ დონესკში გუშინ საღამოს ბეისბოლის ჯოხებითა და ცივი იარაღით შეიარაღებული პრორუსი ექსტრემისტები თავს დაესხნენ მსვლელობას უკრაინის ერთიანობის მხარდასაჭერად. Ადგილობრივ მილიციას მათ შესაჭირებლად ზომები არ მიუღია. თავდამსხმელები დემონსტრანტებს სასტიკად გაუსწორდნენ. 12 ადამიანი საავადმყოფოში მოხვდა, ერთი დაშავებულის მდგომარეობა მძიმეა. პრორუსმა ექსტრემისტებმა 5 მძევალი აიყვანეს, რომლებიც დღეს დილით მოლაპარაკებების შემდეგ გაათავისუფლეს. Ქალაქ ხარკოვის მერის მდგომარეობა, რომელიც გუშინ ცელცხლასროლი იარაღიდან დაჭრეს, კვლავ ძალიან მძიმეა. ღამით გენადი კერნესი ისრაელის კლინიკაში გადაიყვანეს. ჰოსპიტალში იგი ხელოვნურ სუნთქვაზე იყო გადაყვანილი. ქვეყნის შინაგან საქმეთა სამინისტროს ვერსიით, თავდასხმის მოტივი იყო შურისძიება სეპარატისტების მხრიდან, რადგან კერნესმა მათ მხარდაჭერაზე უარი თქვა. Მათ იგი სასიკვდილოდ გაიმეტეს და გულში ესროლეს და ის მხოლოდ შემთხვევის წყალობით გადარჩა. Ის ძალიან სერიოზულად დაშავდა. პოლიციამ ტყვია იპოვა. Ის 7.62 კალიბრისაა, უეჭველია სნაიპერის შაშხანიდან ესროლეს. ევროკავშირმა იმ რუსი მოხელეების ვინაობა გამოაქვეყნა, რომელთა წინააღმდეგ ახალი სანქციები დაწესდა. Სულ სიაში 15 ადამიანი მოხვდა, მათ შორის რუსეთის ვიცე-პრემიერი დმიტრი კოზაკი, სახელმწიფო სათათბიროს ვიცე-სპიკერები, ყირიმის საოკუპაციო ხელისუფლების წარმომადგენლები და სეპარატისტები აღმოსავლეთ უკრაინაში. შეერთებული შტატებისა და ევროკავშირის შემდეგ სანქციებს რუსეთის წინააღმდეგ იაპონია აფართოებს. ამ ქვეყანაში შესვლა კიდევ 23 რუს პოლიტიკოსსა და ბიზნესმენს ეკრძალება. მათი ვინაობა ჯერჯერობით არ სახელდება. Аналогиური გადაწყვეტილება კანადის მთავრობამაც მიიღო. დამატებითი სანქციების სიაში 9 ადამიანი მოხვდა, მათ შორის მაღალი თანამდებობის პირები. ასევე სანქციები ორ რუსულ ბანკს დაუწესდა. Რუსეთის წინააღმდეგ სანქციებით ქვეყნის საგარეო უწყებამ აღშფოთება გამოთქვა. ოფიციალური მოსკოვის განცხადებით, ევროპელ პარტნიორებს არ ესმით უკრაინაში შექმნილი სიტუაცია და რუსეთის წინააღმდეგ სანქციების შემოღებით ამ ქვეყანაში უკანონობის წახალისება სახდენენ. Ну თუ არ გცხვენიათ, ასე მიმართავს ევროკავშირს რუსეთის საგარეო უწყება. Амаве дрос დღეიდან ვიზამ და მასტერკარდმა რუსეთში მოქმედი კიდევ ორი ბანკის ბარათების მომსახურება შეწყვიტეს. ეს მას შემდეგ გადაწყდა, რაც SPM ბანკი და ინვესტ კაპიტალ ბანკი ახალი ამერიკული სანქციების ქვეშ მოექცა. ბანკ როსიასთან ერთად სანქციების ქვეშ უკვე 3 რუსული ბანკია მოქცეული. Რუსეთის თავდაცვის მინისტრმა სერგეი შოიგუმ კი ამერიკელ კოლეგასთან სატელეფონო საუბრისას განაცხადა, რომ რუსეთს უკრაინის საზღვრებიდან ჯარები უკან დისლოკაციის ადგილებში გაყავს, რადგან უკრაინის ხელისუფლებამ პირობა დადო, რომ ჯარს მოსახლეობის წინააღმდეგ არ გამოიყენებს. თუმცა სააგენტო როიტერის ცნობით, ნატოს წარმომადგენელი საზღვრებიდან რუსული ჯარების გაყვანას არ ადასტურებს. Украинის კრიზისთან დაკავშირებით ნატო ბალტიის ქვეყნებში სამხედრო ბაზებს აძლიერებს. გუშინ ლიტვაში 4 ბრიტანული ავია გამანადგურებელი დაეშვა. მათი ამოცანა ბალტიის ქვეყნების საჰაერო სივრცის პატრულირების გაძლიერება. მარტში შეერთებულმა შტატებმა რეგიონში F-15 ტიპის 10 საბრძოლო თვითმფრინავი გამოგზავნა. დღეს კი ლიტვაში 4 პოლონურ MiG-29 ტიპის გამანადგურებელს ელოდებიან. 4 დანიური თვითმფრინავი კი ესტონეთში განლაგდება. Британული ქვედანაყოფის მთავარი მისია არის ნატოს წევრების მხარდაჭერა მათი საჰაერო სივრცის დაცვაში.
ესტონეთში გუშინ ამერიკის 173 საჰაერო სადესანტო ბრიგადის 150 სამხედრო მოსამსახურე ჩავიდა. ისინი ბალტიის ზღვის სანაპიროზე, პალდიქსიში განლაგდებიან. სულ პოლონეთსა და ბალტიის ქვეყნებში ვაშინგტონმა 600 სამხედრო გაგზავნა. მათი მისია ნატოს მოკავშირეთა დაცვა. ეს არის რეაქცია იმ სიტუაციაზე, რაც ვითარდება ამ საზღვრების მახლობლად. თუ რა მოხდება ამ სიტუაციის გარშემო, ნატოს შემდგომ ნაბიჯებს განაპირობებს. რასაც ახლა ვხედავთ, ეს არის უსაფრთხოების მნიშვნელოვანი ელემენტი ასე დაუცველ მსოფლიოში. ამიტომაც ჩვენ ასე ვაფასებთ მოკავშირეთა ყოფნას ამ მიწაზე. ეს აჩვენებს, რომ ნატო ნაკლებად აბსტრაქტული ხდება და ადასტურებს იმ პრინციპების ერთგულებას, რასაც ალიანსში ყველა ვიზიარებთ.